Buka Petriashvili, Eurointegrației, Opili, Sahantipo, Ministri, Ari, Sahla, Chenis, Tudi, Stumari, Mogi Salmedit. Mogi Salmedit, Mogi Madoba, Mogi Salmedit, Mogi Salmedit. Vatna Buka Radkma, unda, Tuhen, Zalienk, Argaticit, Isever, Rokos, Albat Sakartolos, Mokala Kebis, Zalien, Didmanat, Ulma, Imtorum, Hold, Kartuliot, Nebada, Irekli, Chikovanida, Juanšer, Burčula, Zjabov, Nendresrom, Verga, Vigetorat, Omiro, Pentagon, Maiskata, Tvotile, Badarari, Sami, Smizezi, Omagram. Sinem tu leși, tavat Pentagon mat zalien de talurat ganmart, arat o miho, aset i-a dat hotileba, rasnișne, strodesa, ceni strategiuli partneri, au kmeps, mska, strutneps. Americii și erte vuli state, vi stau dat si sudskeba, rogurt sesi, aset i tipis ganmart ebe bit, argamoirce. Magram, sinem tu leși, ceni goks, realurat sakme, ძალიან კაფიო და ძალიან კონკრეტულ ამერიკის შეერთებულ შტატებს საქართველოს ამჟამინდელ რეჟიმთან რეალურად გაუჩნდა მწვავე აუცილებლობა იმისა, რომ ყველაფერზე ილაპარაკოს კაფიოდ პირდაპირ და დაარქვას თავის სახე. როდესაც ამ რეჟიმის პრემიერ-მინისტრად წოდებულმა ირაკლი კობახიძემ ღიად და პირდაპირ თქვა, ეს იყო ივანიშვილის გამოსვლიდან, მე მგონი მეორე დღეს თუ არ ვცდები, ამერიკის ელჩი, ყოფილი ელჩი და დანაშაულა ორჯერ ქვეყნის გადატრიალების მცდელობაში. Ეს გაუთავებელი საუბარი თან, რომ ამერიკის შეერთებულ შტატებში არიან ძალები, რომელსაც აქვს გლობალური ომის პარტია, რომელსაც უნდა, რომ საქართველო ჩართოს მეორე ფრონტის და მეორე ფრონტი გაუხსნას რუსეთს, რატომღაც მათ ჰქონდათ იმის განცდა, რომ აქ თავისთვის საშინაო მოხმარებისთვის ამას ილაპარაკებდნენ და ეს ყველაფერი ურეაქციოდ დარჩებოდა. Pentagonma სამხედროებისთვის დამახასიათებელი პირდაპირობით დაარქვა ყველაფერს თავისი სახელი. Როდესაც შენს მოკავშირეს, ოღონდ მე არ ვთვლი, რომ ივანიშვილის რეჟიმი თვლიდეს ამერიკის შეერთებულ შტატებს და ევროპულ კავშირს თავის მოკავშირეებად. Ყველაფერი გააკეთეს მათ იმისთვის, რომ აი აქამდე მისულიყო ჩვენს ქვეყანაში ვითარება, ჩვენს პარტნიორებთან ურთიერთობა, და ამას დაერქვა საბოლოო ჯამში თავის სახელი. გადატრიალების მცდელობაში ბრალდებისთვის მიიღო პასუხი და მიიღო გადაწყვეტილება. Რა თქმა უნდა, ასე იქნებოდა ამერიკის შეერთებულ შტატების სახელმწიფო მდივანმა 30 მაისს გამოაცხადა, რომ იწყება სრულფასოვანი გადახედვა ამერიკის შეერთებული შტატების და საქართველოს ურთიერთობების. Arc, mi არ ვიცნობ ჯუანშერ ბურჭულაძეს, მაგრამ ირაკლი ჩიკოვანს ვიცნობთ. Რამდენი ინტელექტი ნამდვილად აქვს, რომ არ იყოს მისთვის გაუგებარი, რის გამო და რა ნიშნით მოხდა ამ გადაწყვეტილების მიღება. Მას ხა უბრალოდ სხვა რაც მიიღო მესიჯი და რაც ჩაუგდეს მესიჯი, ის გაახმიანა. Მაგრამ ერთია მესიჯი მიიღე, მაგრამ წინ უდევს განცხადება ამერიკის შეერთებული შტატების საელჩოსი, რატომ? Ანუ ჩაშლილია, თქვენ სწორად აღნიშნეთ, რომ იმიტომ გადავიდა ამერიკის შეერთებული შტატებში. პირდაპირ არის ჩაშლილი. Რაღაცა ძალიან უხერხულობა იქნება ჩემი აზრით ყოველ შემთხვევაში, როცა მინისტრი ამბობს, რომ ისევ გაუგებარია. მიუხედავად იმისა, რომ ინტერპრეტაციისთვის ადგილები არ დაუტოვა, არ დაუტოვა. Ხო, ეს ვითომ ფორმულირება იპოვეს, რომ გაუგებარია, არასასურველია პოლიტიკური გადაწყვეტილების გამო არ უნდა დაზარალდეს სამხედრო ურთიერთობები და თავდაცვითი ძალების ძალების. ეს იყო ძალიან კაფიო გზავნილი. სამწუხარო, რომ ტკივნეული გზავნილი, რომ საქართველოს შეარაღებული ძალები 2016 წლიდან მოყოლებული, აი ამ ღირსეული პარტნიორის წრთნებში და მასში მონაწილეობდა არამხოლოდ ამერიკის შეერთებული შტატები და საქართველო, ეს იყო მრავალეროვნული წრთნები, რომელიც იყო ჩვენთვის როგორც სამხედრო თვალსაზრისით, ისე სამხედრო პოლიტიკური თვალსაზრისით უმნიშვნელოვანესი დაგეგმვა. Ბატონო, იმიტომ რომ ამ წრთნების მთავარი მიზანი იყო როგორც ჩვენი თავსაბადობა ნატოს ძალებთან, ასევე მთლიანად ჩავიზღოს უსაფრთხოების დაცვა, ხო? ჩემი შეფასებით ივანიშვილის რეჟიმმა გარკვეულწილად თავის მისიას და თავისი ამოცანა შეასრულა. რუსეთის წინაშე ისინი შეიძლება
ვალმოხტილებიც არიან. Ხო, ერთადერთი კმაყოფილი ახლა არის რუსეთი, ხო, რომ ვალმოხტილები არიან, რომ აი ესეთი მრავალ ეროვნული ცნები, რომელიც ასეთი მნიშვნელობის არის რეგიონული თვალსაზრისით, აღარ ჩატარდება წელს. მაგრამ მე მინდა რომ ყურადღება გავამახვილოთ ჩვენი მოქალაქეების ამ ფაქტთან დაკავშირებით და რას ნიშნავს ეს ყველაფერი. ეს არის და ალბათ სამხედროებისაც. სამხედროები მე დარწმუნებული ვარ, რომ ძალიან კარგად ხვდებიან და არ იქნება მარტივი განწყობები შეარაღებულ ძალებში, რომელსაც ხარდი, იმიტომ რომ ამ წვნებისთვის მე პირადად ვიციდან, მე რომ არ ვიცოდე საზოგადოება რომ დაფიქრდეს, მი ხვდება რამდენხანს ელოდებოდნენ, ემზადებოდნენ და რამ ნიშნულობა აქვს თავად სამხედროებისთვის ამ წვნებს. როგორც სხვადასხვა ეს ადამიანებს აქვთ მჭიდრო ურთიერთობები და წლების მანძილზე ნაშენები ურთიერთობები, რამდენჯერმე კიდე უფრო მეტად მნიშვნელოვანია სამხედროებს შორის არსებული ურთიერთობები. მე კარგად მახსოვს ავღანეთში ჩვენი კონტინგენტის იქ ყოფნის დროს ავღანელი და ამერიკელი და ქართველი და გერმანელი, ქართველი და ფრანგი სამხედრო კონტინგენტების ერთმანეთ შორის აი ეს მართლაც ძმური და განსაკუთრებული ურთიერთობა. შესაბამისად, ეს არის ძალიან დიდი დარტყმა, ძალიან სერიოზული ზიანი ჩვენი ქვეყნის იმიჯზე, ძალიან სერიოზული მნიშვნელობის სიგნალი და ალარმი, თუ შეიძლება ასე ითქვას, ჩვენი ქვეყნის უსაფრთხოების მომავლის თვალსაზრისით. მაგრამ რომ დაუბრუნდეთ ჩვენ მოქალაქეებს, მოქალაქეებმა ახლა არ უნდა აღიქვან ეს ყველაფერი ისე, რომ აი საქართველო დაისაჯა ამერიკის შეერთებული შტატების მიერ ივანიშვილის რეჟიმის ცუდი ქმედების გამო. მათ უნდა გააცნობიერონ რეალურად, რომ ივანიშვილის რეჟიმის რუსეთისადმი ლტოლვამ და საგარეო პოლიტიკური კურსის ცვლილებამ გამოიწვია და გამოიწვევს კიდევ უფრო ბევრ რთულ, უფრო სერიოზულ პრობლემებსაც კი. ამერიკის შეერთებული შტატების თავდაცვის უწყების განცხადებაში ნათქვამია, რომ ჩვენთვის ძვირფასია, ჩვენთვის ტკივნეული იყო ეს გადაწყვეტილება და იმედის თვალით უყურებთ მომავალ წვნებს და მომავალ ვარჯიშებს, მაგალითად 2025 წლის Agile Spirit CSS-ის წვრთნებს და მათ გამოხატეს იმედი, რომ ეს ყველაფერი გაცნობიერებული იქნება. მე არა მაქვს ამის იმედი, სიმართლე რომ გითხრათ, მაგრამ გაცნობიერებული იქნება ივანიშვილის რეჟიმის მიერ. მაგრამ ივანიშვილის რეჟიმის არა, საქართველოს მოქალაქეებმა უნდა გააცნობიერონ ეს 26 ოქტომბერს, რომ საქართველოს ამჟამინდელი მმართველი რეჟიმი ჩვენს ქვეყანას აკარგვინებს მოკავშირეებს, აკარგვინებს სტრატეგიულ პარტნიორებს და ურთიერთობებს იჭერს, არ ვიცი რაგვარია, ნურმაგომედოვი, კადიროვის ხალხთან. არის ეს დათბობა და დათკბობა ურთიერთობების რუსეთის სხვადასხვა წარმომადგენლებთან, ბიზნეს წრეებთან. ყველაფერი კეთდება იმისთვის, რომ საქართველო აქციონ უკანაეზოთ რუსეთის ფედერაციას. შესაბამისად, მოქალაქეებმა უნდა მიიღონ გადაწყვეტილება 26 ოქტომბერს. მათ უნდა გააცნობიერონ ყველამ ძალიან კარგად, რომ ასეთი ტკივნეული სიგნალები იქნება როგორც ამერიკის შეერთებული შტატებიდან, ისე ევროპული კავშირიდან. ეს ასეთი, ხო, აი სადამდე შეიძლება მივიდეთ ბუკა, აი რამის კითხვა მინდოდა. ასეთები გამოდიოდნენ და საუბრობდნენ, რომ სუვიზო მიმოსვლის და ხო, აი ეს არის ზუსტად ეცით რა. ეხლა თუ არ წავალთ არაუშავს. ნამდვილად, და არც არავის არ ადარდებს ძალიან დიდი ბოდიში. ეხლა ქართული ოცნების წევრები სად იმოგზაურებენ და სად დაისვენებენ, ხო? მცდელობა იყო რომ პირადად რამდენად სახიფათო სხვათან ვარ თქვენ. ძალიან და პლუს ამას, როდესაც ამ ყველაფერს როდესაც ემატება, რომ არავის არ უნდა შეეშალოს ის, რომ სახელმწიფოს მართველი ძალის მნიშვნელოვანი ნაწილი
ჩემი ინფორმაციით ამერიკის შეერთებული შტატების მიღებაზე ვინც არ იყო და ამ დროს როგორც წესი პატიჟებდნენ ყველას ფაქტიურად, სულ იყო თითზე ჩამოსათვლელი რამდენიმე დეპუტატი, იყვნენ მინისტრები, იყო ირაკლი კობახიძეც, ვინც არ იყო ყველა ასანცირებული თქვენ ამ ინფორმაციას როცა აჟღერებთ, ნუ ცხადია რაღაცას მყარს ეხმარებით. კარგი, ბატონო ბუკა, თქვენ ამბობთ, რომ საზოგადოებამ უნდა გაიაზროს, ცხადია საზოგადოებამ უნდა გადაწყვიტოს ქვეყნის ბედი. საზოგადოება უკვე დიდი ხანია ოპოზიციისგან, ასე ვთქვათ, ელოდება რას შეესთავაზებს იმისთვის, რომ მიიღოს არჩევანი. და მე და თამარით საუბრობდით, ვიდრე თქვენ სტუმრად შემოხვიდოდით სტუდიაში, რომ ცოტა გაიჯანჯლა და დაგვიანდა კიდეც თითქოს და ოპოზიციის. ხო, არა, უბრალოდ ამ ვითარებაში მე ვფიქრობ, რომ ბევრი დრო დაკარგა ოპოზიციამ იმაზე მსჯელობაში, ვინ ვისთან უნდა ყოფილიყო და თითქოს იცით რა არის. აი, ყველა ამბობდა, რომ ველოდებით ეხა ჩვენ რაღაცა. მე თამარის ფორმულირებას მივესალმები. უფრო სწორია და უფრო სამართლიანია. 28 მაისს, როდესაც ოცნების რეჟიმმა მიიღო რუსული კანონი, 29 მაისს ოპოზიციას, მე არ ვიყავი მაშინ პოლიტიკაში, მაგრამ უნდა გამოგვეცხადებინა აი ამ ყველაფრის შესახებ, რომ ამ კონფიგურაციით, ამ შემადგენლობით, ამ გზავნილებით, ამ მიზნით და ამ გეგმებით მოვდივართ ერთად თქვენთან, ყველა მოვდივართ და მივდივართ 26 ოქტომბრის რეფერენდუმამდე. ცოტა გაიჯანჯლა არა, ძალიან დაგვიგვიანდა, ერთ თვეზე მეტი გადაცდა უკვე. ცოტაც თუ უნდა მოვითმინოთ, ცოტაც მოვითმინოთ. 8 ივლისი არის დედლაინი. 8 ივლისის გამოცხადება, არ გამოცხადება ძალიან მნიშვნელოვანი იქნება სხვათა შორის და საზოგადოებას კიდე უფრო მეტად სამართლიანი და კატეგორიული პრინციპული შენიშვნა ექნება პოლიტიკური სპექტრის მიმართ. იმიტომ რომ იმის იმედი, რომ ოპოზიციას არ წაგვეჩხუბოს ჩვენი მოქალაქეები, ჩვენი ამომრჩევლები და ცოტა იქნებ კიდე გადაგვიწიონ, იქნებ გადაგვივადონ, ამის იმედით რომ დავრჩეთ, რეალურად ეს შეიძლება ყველაფერი გაჯანჯდეს სექტემბრამდე. და ეს ამ ამბის, ასე ვთქვათ, დროში ასე გაწელვა, მე ისიც უნდა ვთქვათ, რომ აქეთ ქართული ოცნების წისქვილზე ასხამს წყალს, იმიტომ რომ ძლიერდება, ძლიერდება პოლიციურ რეჟიმს, უფრო მეტად აძლიერებს, თუნდაც აი როდესაც ირაკლი კობახიძე ამბობს, რომ ღმუილი იყოვო ამ ინციდენტის დროს, პოლიცია შეესია იქ ბავშვებს და ჯიბეებს უჩხრეკდნენ, რომ ვინ ანათებდა პრემიერს აზერს. ანუ ამით გვიჩვენებს, როგორ აძლიერებს აი ამ ძალადობას. მე ასე შემთხვევით და ლამაზი იმისთვის მძაფრი ტერმინოლოგიისთვის არ ვარ. ეს არის რეჟიმი ჩვეულებრივი, რომელიც სასტიკად უსწორდება თავის მოქალაქეებს, მშვიდობიანი გამოხატვისთვის არბევს ცემს და მე ეს ყველაფერი იფუთება ტყვილი ჩვენებებით, ტყვილი სასამართლოებით, ყალბი სასამართლოებით წინასწარ დადგენილი და დაწერილი. თან თქვენ მithumet ეს გამოცდილი გაქვთ მაყურებელ კარგად იცის ხო? არა, უბრალოდ თქვენ საკუთარ თავზე გამოცადეთ აქციის ერთობლიობაში. ერთობლიობაში აყალიბებს რეჟიმის სტატუსს ამ ხელისუფლებისთვის. არაფერი არ უკლია იმას, რომ მასიური დაპატიმრებები დაიწყოს, არაფერი არ უკლია იმას, რომ ძალიან სერიოზული წნეხი განახორციელონ რუსული კანონის მიღებით. ისინი პირდაპირ ცდილობენ, რომ სამოქალაქო საზოგადოება გაანადგურონ, კრიტიკული მედია გაანადგურონ, რომ თავისთვის კომფორტულ ვითარებაში ჩაატარონ მარჩევნები და ამას აუცილებლად მოყვება კიდე უფრო მეტი გამძაფრებები, თავდასხმები პოლიტიკოსებზე, აქტივისტებზე, სამოქალაქო საზოგადოების წარმომადგენლებზე და ამიტომაც საიდანაც დაიწყეთ ეს შეკითხვა, ისევ და ისევ უმნიშვნელოვანესია, უსწრაფესი გადაწყვეტილება.
ბევრი იყოს ჯელობა როგორი კონფიგურაციით, როგორი ალტერნატივა კარგია, არჩევანი უნდა კონდეს ეპიცენტრი. მე მხარს უჭერდი ერთ დიდ გაერთიანებას ყველას გათვალისწინებით, რა თქმა უნდა, მაგრამ რადგან ეს არ გამოდის და რადგან ვერ თანხდება პოლიტიკური სპექტრი, ამიტომ საზოგადოება სიცხადე უნდა შევთავაზოთ, კი ბატონო, რადგან არის სამ ცენტრზე საუბარი, უნდა შევთავაზოთ საზოგადოებას გუშინ. უნდა შევთავაზოთ, ამიტომ რადგან დავი წესეთ ჩვენ ეს ბოლო ვადა 8 ივლისი მარსებული შეთანხმებით, კეთილი უნდა მივინებოდა პატივი. ხო და აი რადგან დაიწესეთ 8 ივლისი, თქვენ უკვე წარმოადგენთ პარტია დროას და შესაბამისად საინტერესოა რა შეგიძლიათ გვითხრათ დღეს. სად ნახავთ 8 ივლისს პარტია დროას? ოფიში. თქვენს ოფისში? თუ იმეს ხო? სხვა პარტიის ოფისში. ჩვენს ოფისში. კაი, შიგნით. და იქ გააკეთებთ განცხადებას ერთად. იქ გააკეთებთ განცხადებას ერთთან ერთად და ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ ჩვენს ოფისში არა, მაგრამ ერთად სხვაგან, სხვა პოლიტიკურ ძალებთან ერთად შევძლებთ მივიდეთ იმ მომენტამდე, როდესაც მოგმართავ ჟურნალისტებს, რომ მოხვიდეთ კონკრეტულ გამოცხადებაზე, მაგრამ არ მინდა პოლიტიკური ძალები, ანუ აი საუბარია მაგალითად ხო ლელოსთან, ახალთან ევროპულ საქართველოსთან ერთად, აი ამ კონფიგურაციაში მოიაზრებთ უფრო კიჩი დროას გაერთიანებას? ნაწილს უარყოფთ და ნაწილს დაადას, რომელს უარყოფთ ეგმით? აღარ დავკონკრეტები, რომ ინტრიგა დარჩა. ხო, ძალიან საინტერესოა. მე მაინტერესებს თვითონ ბატონო, ეს რა გაინტერესებია თამარს უკვე? ევროპულ საქართველოს უარყოფთ? ევროპულ საქართველოსთან ჩვენ კომუნიკაცია და მოლაპარაკებები არ გვაქვს. ხო, მაგრამ სხვა პარტიები, რომლებიც ასევე იგულისხმებიან აი ამ ერთ დიდ გაერთიანებაში, მათგან ჩვენ მოვისმინეთ და ალბათ თქვენც მოსმენილი გექნებათ, ხო, ეს განცხადებები, რომ ევროპული საქართველოც შესაძლოა იყოს აი ამ გაერთიანების წევრი. ბოლოს როდის იყო ეგეთი განცხადება? დაახლოებით 2 დღის წინ ნიკა გვარამიასგან მოვისმინე. ევროპა, არ ვიცი, მე სხვანაირი შტაბეშტილობა დამჩა, რომ მოლაპარაკებები, არ ვიცი, არ ვიცი. შეიძლება კონდეთ კომუნიკაცია, მაგრამ ჩვენ მათთან მოლაპარაკებები არ გვაქვს. კარგი, დაველოდოთ 8 ივლისს. ხას გაუსვამეთ რაღაცას. მიუხედავად იმისა, ვისთან შევთანხმდებით და ვისთან როვინ რომელ ცენტრში იქნება და ვინც ად იქნება. გულისხმობ მათ შორის, სხვათა შორის ევროპულ საქართველოსაც. დიახ. ყველას ვუსურებ წარმატებას და იმის შესაძლებლობას, რომ გადალახოს აუცილებლად ბარიერი, რომ არ დაიკარგოს არც ერთი ხმა და რაც ყველაზე მთავარია და მნიშვნელოვანია, შემგან და ჩემი კოლეგებისგან და პარტნიორებისგან და მეგობრებისგან თქვენ ვერ მოისმენთ 26 ოქტომბრამდე, ვერ მოისმენთ კრიტიკას, თავდასხმას, აგრესიას ნებისმიერ პოლიტიკურ ძალასთან, რომელიც არ არის შეთანხმებაში ივანიშვილის. ხო, მთავარია მიზანი იყოს მიღწევადი, თუნდაც აი ამ სამი ცენტრი. კაი, იმიტომ რომ მე მაგალითად მყავდა შეთანხმებაზე, შევთანხმდი, რომ თავდაუსხმელობა იქნება ერთგვარი, კი ბატონო. და ჩვენ პოლიტიკური პარტია დროა და თავისუფლებას მივცემ, ზურა გირჩი მეტი თავისუფლებას. თქვენ სახელითაც რომ თქვა ეს, არ ვაპირებთ აი ამ თავდასხმის რეჟიმში, შეიძლება ვიღაცამ არ აიღო ეს ვალდებულება, მაგრამ არ მიმაჩნია სწორად, იმიტომ კი არა რომ არ შემიძლია. არ მიმაჩნია სწორად არც ერთ შემთხვევაში, რომ პოლიტიკურ პარტიებს, ოპოზიციურ პოლიტიკურ პარტიებს შორის იყოს რო დასავლურ ოპოზიციურ პოლიტიკურ პარტიებს შორის იყოს თავდასხმები, ბრალდებები, რაღაცა იქ ინსინუაციები. თავდასხმები და ბრალდებები თქვენ შორის თუ კი ვინმეს აცხადებს, ხელი მიდის ივანიშვილის. ისეთი საარჩევნო კამპანია იქნება, რომ ნამდვილად ესეც ამას გითხავთ, 8 ივლისამდე ძალიან ცოტა დროა დარჩენილი, 5 ივლისი, 6 ივლისია, ხო, დღეს? ორი დღე. აი შიგნით თუ ხართ მეტნაკლებად დაალაგებული, თუ ისევ ქაოსია, თუ უკვე გაი რაღაც კონკრეტული კონტურები დაწყვეტილებები შესაძლო არ არის დასრულებული აი ეს კონფიგურაციაზე, რაზეც საუბრობ. მოლაპარაკებები მიმდინარეობს. აქტიურად, ინტენსიურად. ხო, და აი თავარი მოლაპარაკებები და მცდელობა არის
ძალისხმევას არიშურებს არავინ, რომ შეიქმნას ერთი ძლიერი სერიოზული ცენტრი პოლიტიკურ ძალებთან ერთად, თქვათა შორის სამოქალაქო საზოგადოების წარმომადგენლების თანამონაწილეობით. ახალგაზრდების ძალისხმევა არის აუცილებლად გასათვალისწინებელი და აი ესეთი ერთიანი დიდი ცენტრი შეიქმნას, რომელიც მოიზიდავს მერე სხვა სამოქალაქო საზოგადოების წარმომადგენლებსაც და ასე შემდეგ. რადგან თქვენ მომავალ დროში საუბრობთ, ანუ შეიქმნას, ვცდილობთ და ორი დღეა დარჩენილი რომ აივლისამდე, ფაქტია რომ რაღაც ხელისშემშველი ფაქტორები არის და შეგიძლიათ გითხრათ რა არის ხელისშემშველი ფაქტორები, ეგო, ამბიციები, აი რა? არა, ეგო და ამბიციებზე ვერ ვილაპარაკებ ნამდვილად. უბრალოდ ეს მოლაპარაკების პროცესი ბევრ დეტალს გულისხმობს ყოველთვის. პარტიებს აქვთ თავისი პოლიტიკური პროგრამები, აქვთ პოლიტიკური გზავნილები, პარტიებს აქვთ თავისი შესაბამისი წონა. შესაბამისად, აი ამ ყველაფერზე ერთობლიობაში მისაღწევი არის შეთანხმება, რომ ყველას ინტერესის თვალისწინებით, ერთიანი ძალისხმევით შეიქმნას ასეთი ძლიერი ცენტრი. კი ბატონო, და მე მაინტერესებს ბუკაი ის რაც გამოცხადდება ახლა 8 ივლისს. დიდი იმედია, ხო, მეც იმედი მაქვს, თუმცა დარწმუნებულები როგორც ჩანს არც ერთი არ ვართ, მაგრამ ნუ იმედია რაღაც გამოცხადდება ყოველ შემთხვევაში. ეს იქნება საბოლოო განაცხადი თუ ჩვენ სექტემბრამდე გამომდინარე იმ ვითარებიდან რა ვითარებაშიც არის ზოგადად ქვეყანა და ჩვენ ჯერ კიდევ არ ვიცით, ხო, ამ ზაფხულს და თუნდაც სექტემბრისთვის რას გამოაგდებს ბოდიში ამ ჟარგონისთვის ბიძინა ივანიშვილი, იმიტომ რომ მას ჩვენ შეიძლება რომ ამისგან რუსულ კანონიც ამოქმედდება და ძალიან შეიძლება რომ სექტემბრისთვის შეიცვალოს აი ეს მოცემულობა და პოლიტიკური სურათი და საბოლოო ჯამში მაინც მივიდეს ოპოზიცია იმ რაღაც ერთიან სიამდე, უფრო მეტ ერთობამდე თუ რაღაც კიდევ სხვა გადაწყვეტილებამდე. ერთი შეხედვით რეალურად დარჩენილი არის ძალიან ცოტა დრო, ხო? მაგრამ ჩემი გადმოსახედიდან და არსებული სიტუაციის გათვალისწინებით ის რაც ხდება ყოველდღიურ რეჟიმში ჩვენ ქვეყანაში მართველი რეჟიმის მხრიდან ძალიან ბევრი დროა იმისთვის რომ ძალიან ბევრი რაღაცა გააფუჭოს და ძალიან ბევრი რამე მოხდეს და ძალიან სერიოზულად დაამძიმოს კიდევ არსებული სიტუაცია და ვითარება. მთელი პასუხისგებლობით ვამბობ, არ ვამუქებ სიტუაციას, მართლა შორს არის დღეიდან 26 ოქტომბრამდე აი ამ ქმედების გათვალისწინებით. შესაძლოა ისეთი რაღაცებიც მოხდეს ხელისუფლებამ, ისეთი რაღაცებიც ჩაიდინოს, რამაც ჯერ ესეთი საერთოდ კითხვის ნიშნის ქვეშ დააყენოს. ჩემთვის ახლაც ნამდვილად არ არის თანასწორი თავისუფალი არჩევანის სივრცე და დღეს არჩევნები ერთი დღე არ არის, ხო? არჩევნები არის წინა პერიოდი და პროცესი და ამ პროცესში, როდესაც ხდება თავდასხმები, დაშინება პოლიტიკურ ლიდერებზე და არის მუქარები, რომ შესაძლოა მოხდეს მათი დაპატიმრებებიც, შესაბამისად ძალიან მაღალია შანსი იმისა, რომ 26 ოქტომბრის არჩევნების ლეგიტიმაციის საკითხი ძალიან ძალიან დიდი კითხვის ნიშნის ქვეშ დადგეს. კი ბატონო, და ხო, ველოდებით მოკლედ იმედია, რომ ოპოზიცია იმოქმედებს დროულად და რაც თავია ვითარების შესაბამისად და ადეკვატურად, იმიტომ რომ სხვა შორის ერთი კვირის წინ ყავდა ჩვენ ერთი ახალგაზრდა, ჩემთვის ძალიან საინტერესო და კარგი პოლიტიკოსი, რომელიც ზუსტად ამას ამბობდა ოპოზიციიდან და ამას ამბობდა, რომ ეხლა შეიძლება ვიღაცასთან ერთად ერთ სიაში ყოფნა არ გინდოდეს და ხვალ ბიძინა ივანიშვილის რეჟიმის გამო მოგიწიოს ამ ადამიანთან ერთად ერთ საკანში ყოფნა, და ამიტომ ერთ სიაში ყოფნა. ჯობია, კი, ცოტნე კობერიძე ამბობდა. ოჩა, ძალიან კარგად უთხოვს ცოტნე. კი, ნამდვილად ვეთანხმები ამას. ასე რომ, ხო, ამ მოცემულობიდან გამომდინარე და იმ ნაბიჯებიდან გამომდინარე, რასაც შეიძლება ჩვენ ველოდოთ ბიძინა ივანიშვილისგან, იმედია, რომ თქვენ ადეკვატურად და უფრო დროულად უპასუხებ ხოლმე, ვიდრე აი ამ კონფიგურაციაზე. არ მინდა რომ საზოგადოებასაც დარჩეს იმის განცდა, რომ აი რაღაცა
ისეთი იწილო-ბიწილო არის. ძალიან სერიოზული მუშაობა მიდის და ძალიან სერიოზული ლაპარაკი მიდის იმასთან დაკავშირებით, იმიტომ რომ მარტივად რო გითხრათ, მაგალითად რომ გითხრათ, გზავნილთან დაკავშირებით, ხო? მე მაქვს ასეთი პოზიცია და მიდგომა, რომ ახლა ეკონომიკური პროგრამების და შეთავაზებების და სოციალური პრობლემების მოგვარების შეთავაზებების ამის აქვს პრეზენტაციების დრო არ არის. შესაძლოა მოქალაქეებს უნებრივია, უნებრივია მოქალაქეებთან შეხვედრის დროს იქნება იქიდანაც შეკითხები და უნდა ქონდეს პასუხი. შენი გადმოსახედიდან მთავარი გზავნილი არის რა თქმა უნდა ის, რომ 26 ოქტომბერი არის რეფერენდუმი. ოღონდ კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ეს არნიშნავს ასეთ შემთხვევაში იმას, რომ კონკრეტულ მოქალაქეებთან კონკრეტული პოლიტიკური ლიდერების შეხვედრების დროს არ ილაპარაკებენ და არ ისაუბრებენ კონკრეტულ ამოცანებს. აი ამ ყველაფერს ერთობლიობაში ამას ჭირდება პასუხისგებლიანი პოლიტიკური ძალები. მაგაზი ადვილი მართლა არაფერი არ იქნებოდა, რომ გამოაცხადო, აი ყველა ახლა ერთად ვდგებით და მერე ფაჩიკოს გარმონივით, ბებია ჩემს უყვარს, ეს ფაჩიკოს გარმონივით დაიშალოს ეს ყველაფერი ერთობლიობაში. ამიტომ რაც უფრო მეტ დეტალში იქნება, რაც უფრო სიღრმისეულად იქნება შეთანხმება მიღწეული, მით უფრო იქნება საქართველოს ერთობა და მით უფრო ძლიერი იქნება ეს პოლიტიკური ცენტრები იმისთვის, რომ იბრძოლონ თითოეული ერთმანეთის ხმის დასაცავად. ყოველთვის იყო ეს პრობლემა არჩევნების დროს, რომ მე ჩემსას მივხედო და იმან თავისი იკითხოს. ეხლა ყველამ უნდა გააცნობიეროს რეალურად, რომ ჩვენც პოლიტიკოსებმა და საზოგადოებამაც, რომელიც ძალიან აქტიურია, მე მქონდა შეხვედრა წინაფრების ჯგუფთან, მქონდა აქვთ ეხლა შეხვედრები ლიდერებს, აი ამ წუთებში ზუსტად სხვათა შორის ემიგრანტების ჯგუფთან, ვის რა შეუძლია გააკეთოს, როგორ შეიძლება ჩაერთოს, არის უამრავი თხოვნა, უამრავი მოთხოვნა, რომ ჩაგვთეთ, მოგვეცით საშუალება, მოგვეცით გაგვატარეთ ის ტრეინინგები, რომ მოვიდეთ და დაიცვან საკუთარი არჩევანი. თვითონ დაიცვათ ჩვენი საკუთარი არჩევანი თქვენთან ერთად. ამიტომ ამ სინერგიას და ამ ერთობას ძალიან დიდი მნიშვნელობა ექნება და გადამწყვეტი მნიშვნელობა ექნება, რომ get out and vote, თითოეული მოქალაქე უპრეცედენტო, არ მეყვარს მე სიტყვა, მაგრამ უპრეცედენტო რაოდენობა უნდა გამოვიდეს არჩევნებზე, რომ ხელისუფლება მთელი თავისი მანიპულაციებით იმდენის მოპარვა ვეღარ შეძლოს, რომ გაიფორმოს. სწორედ ხელისუფლება ამ წუთის მდგომარეობით, ამ წუთის მდგომარეობით მთელი პასუხისგებლობით გეუნებით, ვერც თბილისში და ვერც მთელი ქვეყნის მასშტაბით დამოუკიდებლად ვერ ახერხებს ვერც თავრობის ფორმირებას და ვერც 50+1-დან არის ძალიან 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 შორს. ხო, დავარია რომ ეს შედეგი გაფორმდეს უკვე არჩევნებზე და წარმატებას ვისურვებ. დიდი მადლობა, ბუკა პეტრიაშვილი იყო ჩვენი სტუმარი.